აბა, ახლა მე შენ გასწავლოთ, ცოდათი. აქ მოჩანს. რა მოჩანს? აბა, რა განსხვავება ამ სამ ფოტოში? რა ქონდა და რა გასწორდა? აქ ჩამოწეული რა კბილები რა ქა და ესენი უჩანს კარგად. და აქ ოდნავ ანუ აიწია ეს კბილები და აქ არის უკვე ნორმალურობის შედეგი. ვაში. ყველაფერს რომ სწორად აღწერე, იცი? აქ ქონდა გრძილოვანი ღიმილი, არ მოსწონდა, მოვიდა მითხრა, რომ ეს გრძილი მიჩანს ასეო, ცოტა ამიწიო, ამ ადგილას ცოტა ავუწიე და აი საბოლოოდ აწეულია და ძალიან მოსწონს, ძალიან კმაყოფილია. შენ ჭკუას ვერ ახსნი, ყველაფერი შენ შეამჩნიე და მოყევი სწორად. გამოხვალ ორთოდონტი? არ ვიცი ჯერ. თუ გამოხვალ გასწავლო რაღაცებს. თუ თავიდან პოლიციელი მინდოდა ყოფილიყო. არ ავსოს. ძალიან ბევრი დრო გაქვს იმისთვის მოიფიქრო რა პროფესიის გამოხვიდე. ახლა სადაა დამთავრებული შენი გითქვი?